ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ფერმერებს ზუგდიდში პროგრამა დანერგე მომავალი გააცნეს. გარდაცვლილი ჯარისკაცის სიკვდილთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. Radio 10-ის საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას მეთია შონიავად. ზუგდიდში სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს თანამშრომლებმა ფერმერებს და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებს პროექტში დანერგე მომავალი შეტანილი ცვლილებები გააცნეს. შეხვედრა ზუგდიდის გამგეობის აქტივ დარბაზში გაიმართა. პროგრამის მენეჯერის ლევან დოულიძის თქმით, პროექტის მეორე ეტაპის დაწყებისთანავე ცვლილებებით შეტანა გახდა საჭირო, თუმცა მისივე თქმით უცვლელი დარჩა სახელმწიფოს დაფინანსების პრინციპი. პროგრამაში შეტანილი ცვლილებების შემდეგ ქვეყნის ყველა რეგიონში 5 ჰექტრის ნაცვლად მიწის მინიმალური ფართობი 1 ჰექტარით განისაცვლა. ახალი დადგენილებით ბენეფიციარს შესაძლებლობა ექნება პროგრამით რამდენჯერმე ისარგებლოს, თუმცა დაფინანსება ჯამში 100,000 ლარს, ხოლო გაშენებული ბაღის ფართობი 20 ჰექტარს არ უნდა აღემატებოდეს. კრიტერიუმების შეცვლის ძირითადი მოტივი იყო, რომ მეტ მოქალაქეს მიეღო პროგრამაში მონაწილეობა. უთხრა რადიო ათინაც ლევან დოლიძემ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელი ედიშ რთოლორაია სტრასბურგში ევროპის საბჭოს ადგილობრივი და რეგიონული ხელისუფლებების კონგრესის პლენარულ სხდომას ესწრება. სხდომას ასევე ესწრება შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარაიშვილი. პლენარული სესიის მიმდინარეობისას კენჭი ეყრება სხვადასხვა რეზოლუციას და რეკომენდაციებს კერძოდ. მიმოიხილავენ ადგილობრივი დემოკრატიის მდგომარეობას ლუქსემბურგში, მონტენეგროში, მოლდოვის რესპუბლიკასა და ალბანეთში. ასევე იმსჯელებენ ახალ გაზდაბისთვის მართალობის პროცესში მონაწილეობის მიღების ბარიერების აღმოფხვრაზე. ისაუბრებენ ადგილობრივი თვითმართველობის ახალი რეფორმის დაგეგმაზე. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელი ედიშ რთოლორაია სტრასბურგში 19-დან 22 ოქტომბრის ჩათვლით დარჩება. სოფელ ნორიოს მიმდებარე ტერიტორიაზე გარდაცვლილი ჯარისკაცი იპოვეს კაპრალი გურამ კომლაძე პირველი მსუბუქი ქვეითი ბრიგადის მე-12 ბატალიონში მსახურობდა. ამ დროისთვის უცნობია საქართველოს თავდაცვის სამინისტროს თქმით, რა მოხდა ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სამხედრო პოლიციის დეპარტამენტი აწარმოებს. სამინისტრო ასევე გარდაცვლილი გურამ კომლაძის ოჯახს უსამძიმრებს. ჩეჩნეთის რესპუბლიკის მეთაურის რამზან კადიროვის თქმით, ისლამური სახელმწიფოს მებრძოლები საქართველოდან ჩეჩნეთის ტერიტორიაზე ვერ გადავლენ. ამის შესახებ კადიროვმა რუსეთ საქართველოს საზღვრის ჩეჩნეთის მონაკვეთის დათვალიერების დროს განაცხადა. ამავე სააგენტოს ცნობით, კადიროვ საზღვართან უშიშროების ფედერალური სამსახურის სასაზღვრო სამმართველოს ხელმძღვანელი ნიკოლაი პანჩენკო ახლდა. მისი თქმით, მესაზღვრებთან ურთიერთობით უზარმაზარი სიამოვნება მიიღო, დარწმუნდა, რომ საგუშაგოები სწორად არის აღჭურვილი. ამის შესახებ კადიროვმა სოციალურ ქსელ ინსტაგრამის საკუთარ გვერდზეც დაწერა. სამართალდამცავებმა წარსულში ნასამართლები 4 პირი დააკავეს, მათგან 3 ჯგუფურად გამოძალვის, 1 კი გამოძალვაში დახმარების ბრალდებით. გამოძიების ცნობით, ისინი ფიზიკური ანგარიშწორების მუქარით მოქალაქეს სძალავდნენ 55,000 ლარს. გამოძიება დიდი ოდენობით ქონების მიღების მიზნით ჯგუფურად გამოძალვის და გამოძალვაში დახმარების ფაქტზე მიმდინარეობს. ტურიზმის საინფორმაციო ცენტრების ეფექტური მუშაობის მიზნით ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის და მუნიციპალიტეტების თანამშრომლებისთვის ტრენინგები ჩატარდა. გადამზადდა თბილისის, ქუთაისის, ასევე მესტიის, ამბროლაურის, ზუგდიდის, ჩხოროწყუს, მარტვილის, მცხეთის, გორის, ბაკურიანის, ბორჯომის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრების 53 თანამშრომელი. კურსდამთავრებულებმა სერტიფიკატები ადმინისტრაციის ხელმძღვანელს გიორგი ჩოგოვაძისგან მიიღეს. ქართული სპორტის მუზეუმი 50 წლისა იუბილე პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში საზეიმო მიღებით აღინიშნა. ღონისძიების ფარგლებში ქართული სპორტის მუზეუმის შესახებ გამოცემული ჟურნალის პრეზენტაცია გაიმართა. ქართული სპორტის მუზეუმი 50 სტუმრებს საჩუქრად გადაეცათ. ახალი ამბები თიეშონიამ გაგაცანით დროებით.